ორი წელი წადიავთ ეს ამ ეგზოტიკულ კარტოფილებს, წითელი მელნისფერი კარტოფილი, ცოტა დივერსიფიცირების მიზნით დავთ ესე თავიდან. მასალებს რო ვათვალიერებდი, დავინტერესდიე. ამ ბოლო პერიოდში არის დინამიკა, რომ ადამიანი, ასე ვთქვათ, კვების რაციონის შეცვალონ ადამიანებმა უფრო ჯამთელი გახადონ და კარტოფილი საკმაოდ ყვათიანია და დიეტებში ცოტა ძნელად ჯდება და პლუს ამას ამ დროს კარტოფილი არის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი, ხო? ჩვენ შემთხვევაში. ამიტომ ვეძებდი ნახე შემომტანი ქვეყანაში ფრანგული წარმოებისა ეს და დაუკავშირდი ვიყიდე რა დაახლოებით. ეს იყო შარშა წინ, სადაც ევრო ნახევარ დამიჯდა თუ რაღაც 1 კილო რა. მთელი მოსავლი ზოგადად ალბათ მაქსიმუმ 10% ვთესავ ტერიტორიით, იმიტომ რომ ცოტა მაღალმოსავლიანი არ არის, ბაზარი დიდი არ აქვს, მაგრამ რაც აქვს საკმაოდ ისეთი თამზარდი ბაზარი აქ ამ ბოლო დროს. ფასი აქვს მაღალი. ნუ გამოირჩევა თავისი შემადგენლობით, ანტიოქსიდანტია, რაღაცა ტიპის სიმსივნური დაავადების პროფილაქტიკისთვის გამოდგება. არის ვიტამინები მდიდარი. აი, ა ვიტამინის, ბეჯგუფის ვიტამინების შემცველობით აღემატება ყველა სხვა დანარჩენ კარტოფილს და პლუს ამას არ არის მაღალკალორიული რა. საკმაოდ გემრიელია, აი კარგი კარგი თეთრ ფრის კარტოფილი რაც არის იმის გემოს უტოლდება. 2000 კვადრატებში ვთესავ ამ ეგზოტიკურ ჯიშებს. ნუ სადღაც 3 ტონის ფარგლებში მოსავალი. დიდ მაღალმოსავლიანი არ არის ვიზუალურადაც თუ დააკვირდით ცოტა ესეთი ფორმები აქვს გრძელი და ну, в любом случае, თავის კონკრეტული კლიენტურა ყავს, საკმაოდ საინტერესოა კიდე суфрис, ასე ვთქვათ, გასალამაზებლად. 20 ტონა ჰექტრული მოსავლითა, როცა იმის შეიძლება 40-50 მიიღო. თეთრთან შედარებით, ну, ორჯერ სამჯერ მაღალმოსავლიანია თეთრი კარტოფილი, მაგრამ სამაგერად ფასიც ახლა თუ წელს მაგალით შარშანაც როცა თეთრი კარტოფილი 60-75 თეთრი ღირდა, ეს 4 ლარი ღირდა. წელსაც ეგ ფასი ნარჩუნდება 4 ლარი ღირს ეს, ну, თეთრი ღირს ლარი დაუშვოთ. Ну, სტაბილურად რაღაცა ცოტას გავზდი, მაგრამ ну, ყოველ წელს ვაპირებ დათესვას. მოსავალ შაშანდეთა შედარებით უკეთესია წელს. როგორც წესი მაკითხავენ და კონკრეტულ პირებს მიაქვთ. რო გითხათ უცავდა ბევრი მიდის, არა, მაგრამ ნუ აი ეს 100 კილო, 200 კილო რაღაცა კი მიაქვს და თბილისში ძირითად. ოჯახში მოსახმარად მაინც ზღირს რა. ეხლა რო გითხათ რომ დიდ მასშტაბზე დათესონ და ამის იმედად იყო, ეგრე არ არის, მაგრამ შეიძლება ოჯახისთვის მაინც კონდეთ საყიდელი რო არ კონდეთ და ნუ პლუს ამას თუ ბაზარში შოვიან, შეუძლიათ ისეთ გასაყიდათაც მოიყვანონ.